პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ნინო თოლორდავასთან ერთად. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია საღამო მშვიდობისა. თავისუფლება მიშასა მოთხოვნით რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან ამ წუთებში მოქალაქეები იკრებებიან. აქციაზე უკვე იმყოფებიან ნაციონალური მოძრობის და სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები. აქ სპეციალურად მოწყობილია სცენა, სადაც სიტყვით გამოსვლები დაიწყება და რომელიც ორგანიზატორებმა შეთავაზებულ ალტერნატიულ ტერიტორიაზე მოაწყვეს. ანა ბერძენიშვილი მუშაობს პენიტენციურ დაწესებულებასთან და ის გვიერდება ჩვენ პირდაპირ ეთერში. ანა, რა ვითარება ადგილს ეგ ისმენთ? Михаил Саакашвилис მხარდამჭერები რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან ამ წუთებში იკრიბებიან. მათი მთავარი მოთხოვნა არის, რომ მესამე პრეზიდენტი გადაიყვანონ კერძო კლინიკაში. დღის განმავლობაში აქ იყო მცირე ხმაური, სადაც ერთმანეთს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და აქციის ორგანიზატორები დაუპირისპირდნენ სცენის განთავსებასთან დაკავშირებით, თუმცა მოგვიანებით ორგანიზატორებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ სცენა ალტერნატიულ ადგილზე გადაეტანათ. რაც შეეხება აქციის დროს და მდებარეობას, ის რამდენჯერმე შეიცვალა. თავდაპირველად ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ნიკა მელიამ განაცხადა, რომ აქცია 7 ნოემბერს ჩატარდებოდა, თუმცა სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები მას არ დაეთანხმნენ და მალევე გახდა ცნობილი, რომ აქცია 6 ნოემბერს გაიმართებოდა. ასევე, რაც შეეხება ადგილმდებარეობას, თავდაპირველად აქცია იყო რუსთაველის გამზირზე დაგეგმილი, თუმცა მოგვიანებით ისიც შეიცვალა და აქცია მე-12 პენიტენციურ დაწესებულებას ლებასთან ჩატარდება. ხალხს ველოდები ჩვენ დღეს რუსთავის ციხე ძალიან, ამიტომ გვინდოდა რომ ამ მოედანზე ყოველ დატეულიყო. Ну, ეხა რაღაც ის დაიწყეს, რომ არ აქ არ დაგადგმევინებს, სულ რო წაეღოთ ეს სცენა, ეს აქცია მაინც გამართება უცენოთაც და უმიკროფონოთაც. ამას უშუალოდ არ აქვს. ჩვენი მიზანი არის, რომ დროულად მიხეილ სააკაშვილი გადაყვანილი იქნას კლინიკაში. შეთანხმება ქონდა მიღწეული, რომ აქ უნდა ყოფილიყო სცენა და ყოფილიყო აქციები, სადაც სცენა ამ ადგილას ყოფილა. ანუ გაუგებარიყო ჩვენთვის ძალოვან სტრუქტურების ეს ახალი დირექტივა. რაც შეეხება ხალხის მოლოდინს, იქნება ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მიმეორება ესეთი მასშტაბური ოპოზიციური გამოსვლები არ გვახსოვს უკანასკნელი წლების მანძილზე. ცოტა ხნის წინ კომენტარი გააკეთა რუ პენიტენციური დაწესებულების სამედიცინო დეპარტამენტის უფროსის მოადგილემ. მისი თქმით, მიხეილ სააკაშვილი იმყოფება ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ, ასევე ის რეკომენდაციებს იღებს კონსილიუმიდან. ის ასევე ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი საკვებ დანამატებს სითხის სახით იღებს. მიხეილ სააკაშვილი იმყოფება სამედიცინო პერსონალის, მათ შორის მოწვეული ექიმ სპეციალისტების მუდმივი მეთვალყურეობის ქვეშ. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ერთად საცოცხლო მაჩვენებლები ნორმის ფარგლებში. პაციენტი იღებს აუცილებელ კვებით დანამატებს, მათ შორის თხიერი სახით. კონკრეტულად ამ ეტაპზე სტაციონარიზაციის აუცილებლობა არ დგას. ბატონო მიხეილ სააკაშვილი გარკვეული პერიოდია, რაც დაიწყო მიღება საკვები დანამატების, მათ შორის თხევადი და არათხევადი სახით. ასევე წვენები ნატურალური და ეს პერიოდი მან განგლო დანამატების მიღების ხარჯზე. აღნიშნული ითვლება კვებად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის რამდენიმე სახეობის სიმშილობის მიმართულება, თქვენ ის არის აბსოლუტური, სრული, არასრული. შესაბამისად, ეს ყველაფერი არც ერთ ამ სიმშილობის სახეობაში არ არის ის, რომ ირმა შეიძლება მიიღოს რაღაცა და ეს სიმშილობა შეჩერდეს. ამ წუთებში რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან ნაციონალური მოძრაობის წევრების გარდა სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები და მხარდამჭერები იკრიბებიან. სიტყვის გამოსვლა კი 6 საათზე დაიწყება. ეს იყო ანა ბერძენიშვილი, რომელიც განაგრძობს რუსთავის საშელახსრულების დაწესებულებასთან მუშაობას. მადლობა ანა. სახელმწიფო დაწესებულების ბლოკირება, ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის ლიკვიდაცია და ხელისუფლების დამხობა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ბრიფინგი გაიმართა, სადაც ითქვა, რომ ცალკეული პოლიტიკური ჯგუფები სახელმწიფო დაწესებულების ბლოკირებას და პენიტენციურ დაწესებულებებთან მისასვლელი გზების გადაკეტვას გეგმავენ. მათივე ინფორმაციით, აქციის ორგანიზატორები აქტიურად განიხილავენ ძალოვანი სტრუქტურების ცალკეული თანამშრომლების გადაბირებას. აღნიშნული ქმედებები, რომელთა მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა, იგეგმება შავდებულ მიხეილ სააკაშვილის მიერ, რომელიც პენიტენციურ დაწესებულებაში მის სანახავად მისულ პირთა მეშვეობით აძლევს დირექტივებს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებს. აღნიშნეს დღეს სუსში გამართულ ბრიფინგზე. ოპერატიული ინფორმაციით, აქციის ორგანიზატორები გეგმავენ სახელმწიფო დაწესებულებების, კერძოდ
საქართველოს პარლამენტის, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციის, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობების ბლოკირებას და პენიტენციურ დაწესებულებასთან მისასვლელი გზების გადაკეტვას. ამ დაწესებულებების ყოველდღიური სამუშაო რეჟიმის ხელშეშლის მიზნით. Ситуациис максималური ესკალაციისა და სხვადასხვა პროვოკაციული ქმედებების ორგანიზების უზრუნველსაყოფად აქციაში დაგეგმილია ძალოვანი სტრუქტურების ყოფილი თანამშრომლების ჩართვა. ასევე აქციის ორგანიზატორები აქტიურად განიხილავენ ძალოვანი სტრუქტურის ცალკეული თანამშრომლების გადაბირებისა და ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის ლიკვიდაციის შესაძლებლობასაც. აღნიშნული ქმედებები, რომელთა მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა, იგეგმება მჯავრდებულ მიხეილ სააკაშვილის მიერ, რომელიც პენიტენციურ დაწესებულებაში მის სანახავად შესულ პირებთა მეშვეობით აძლევს დირექტივებს სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კანონის საფუძველზე და კანონის შესაბამისად მიიღებს ზომებს დანაშაულის პრევენციისა და აღკვეთისათვის. მართულ პარტიაში მიხეილ სააკაშვილის და მისი პარტიის გეგმები არ უკვირთ. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ქვეყანაში არეულობა და ხელისუფლების ძალადობრივი გზით დამხობა ექს-პრეზიდენტის და მისი თანამოაზრეების ინტერესებში რომ შედის, ეს საზოგადოებამ კარგად იცის და ამაზე განცხადებები მართულ გუნდში არაერთხელ გაკეთებულა. Მთელი საზოგადოება დარწმუნდა იმაში, რომ ლეგიტიმური გზით რადიკალურმა ოპოზიციამ ვერანაირ შედეგს ვერ მიაღწია, იმიტომ რომ საზოგადოებაში აქვთ ძალიან მცირე ჯგუფის მხარდაჭერა. საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს ქართულ ოცნებას და ამ ქვეყნის მშვიდობიან განვითარებას და მათთვის რადიკალური ოპოზიციისთვის მთავარი არის ნებისმიერი გზით დაიბრუნონ ხელისუფლება. ამიტომ ის განცხადება, რაც ჩვენ მოვიწმინეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან, წარმოადგენს ძალიან შემაშფოთებელს, გამომდინარე იქიდან, რომ პირდაპირ კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებზე არის საუბარი. თავიდანვე, როდესაც მიხეილ სააკაშვილი შემოიპარა საქართველოში, სწორედ ეს ერთადერთი მიზანი ჰქონდა, ვინც მას ამ ნაბიჯისკენ უბიძგებდა, გარედან თუ შიგნიდან, რომ ქვეყანაში არეულების პროვოცირება მოეხდინა. იმ მომენტში ეს არ გამოუვიდა, გამომდინარე იქიდან, რომ იგი იქნა დაპატიმრებული, დაკავებული, იხდის ჯავს. გამომდინარე აქედან მან დაიწყო ფეიკ ტყუილი შიმშილობა, რითაც მას მთელი ამ ხნის განმავლობაში თავისი მომხრეების და საზოგადოების, ასე ვთქვათ, მობილიზება და დაძაბვა უნდოდა. ადამიანებს აქვთ ცოტა უცნაური შეხედულებები არსებულ მდგომარეობაზეც და არსებულ საჯარო წესრიგთან დაკავშირებითაც. Და სამწუხაროდ აძლევენ თავს უფლებას, ეს პირველი შემთხვევა არ არის სამწუხაროდ და ერთგვარად დამახასიათებელი გახდა ზოგიერთი პოლიტიკური ძალისთვის საქართველოში ასეთი მეთოდებით ბრძოლა ხელისუფლებისთვის. არაერთხელ გვინახავს ასეთი რამ და შესაძლოა მოცემულ შემთხვევაშიც ადგილი ჰქონდეს სწორედ იგივე ქმედებების გამეორების ძალიან უხეშ მცდელობა. მიხეილ სარჯველაძე იუსტიციის მინისტრს წერილით მიმართავს და მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებული კონკრეტული ინფორმაციის მიწოდებას თხოვს. წერილის მიხედვით, ინფორმაცია, რომლის მიღებასაც მიხეილ სარჯველაძე იუსტიციის სამინისტროსაგან ითხოვს, მოიცავს როგორც მიხეილ სააკაშვილის სამართლებრივი სტატუსის განსაზღვრას, რომლითაც ის საქართველოს სპეციალურ პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფება, ასევე მისთვის საპატიმროში შექმნილ პირობებსა და შიმშილობიდან გამომდინარე საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის დეტალებს. Ერთი დიდი უბედურება ჭირს საქართველოს ნაციონალური მოძრაობისა და მიხეილ სააკაშვილის სახით. მთელი მათი მოღვაწეობა არის ტყუილზე, ფეიკზე და მოდელირებულ ტყუილების ტირაჟირებაზე დამყარებული. კონკრეტულად ადამიანი, რომელიც იღებს საკვებს, იუსტიციის მინისტრმა გუშინ მთელი პასუხისგებლობით განაცხადა, რომ ყველა ეს სიტყვა, რომელსაც ის ამბობს, არის ფაქტობრივი დოკუმენტური მასალით გამყარებული. ჩვენ ხედავთ, რომ აი ესეთი ტყუილებით ცდილობენ ისინი ქვეყანაში, საზოგადოებაში დაძაბულობა და არეულობის კერების შექმნა. მარტივად დგას საკითხი, როდესაც საზოგადოებაში ხდება იმ აზრის ტირაჟირება, გავრცელება და ადამიანების მცდელობა, რომ დაარწმუნონ, რომ აი გასულია ისეთი პერიოდი, როდესაც კრიტიკულ ზღვარზეა მისული ადამიანის ჯანმრთელობა. ასეთ დროს იმის თქმა, რომ რეალურად ეს ვითარება არ გვაქვს და ამის ახსნა რატომ არ გვაქვს, მე მგონია, რომ აბსოლუტურად ლეგიტიმურია. გუშინ ამ ამბის მერე, მიუხედავად იმისა, რომ ვითომ გულშემატკივრები არიან პირადად ბატონი სააკაშვილის, ესე იგი მისი ჯანმრთელობისთვის სასიკეთო ამბავი რომ გაიგეს, გაღიზიანდნენ ამით ადამიანები და სინამდვილეში აბსოლუტურად სხვა ინტერესები და სხვა მოტივები.
Михаил Сакашвили папებს ნატურალურ წვენებს ახლა ზღებულობს, რასაც ვამბობთ ამას ამყარებს მტკიცებულებები ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა რუსთავი ორის ეთერში განაცხადა. რატი ბრეგაძის თქმით, ყოფილი პრეზიდენტი ასევე აგრძელებს იმ მედიკამენტების მიღებას, რომელიც ექიმებმა გამოუწერეს. Министрმა უწოდებს ყველა სრულ ინფორმაციის გავრცელებისაგან თავი შეიკავონ ექიმებთან გადამოწმებული ინფორმაციის საფუძველზე შემიძლია გითხრათ, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური და ყველა სასიცოცხლო მაჩვენებელი არის ნორმაში, აცხადებს იუსტიციის მინისტრი, რომელმაც თავი შეიკავა მედიით გავრცელებული ინფორმაციის კომენტირებისაგან იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილმა საქართველოში შემოსვლამდე კუჭის ოპერაცია გაიკეთა. ეს არის მისი პერსონალური ინფორმაცია და მის შესახებ მე ვერ ვისაუბრებ, განაცხადა რატი ბრეგაძემ. Prime time-მა გაავრცელა ინფორმაცია, რომ ექსპრესენტმა ჰოლანდიაში კუჭის ოპერაცია გაიკეთა. დიახ. რა შეეხება რაიმე სახის ინფორმაციას, რომელიც შეიძლება შეეხებოდეს ოპერაციას, ბუნებრივია, ეს არის მისი პერსონალური ინფორმაცია და ამ საკითხზე მე ვერ ვისაუბრებ. ხოლო რა შეეხება სხვა საკვებ დანამატებს, აქვე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ მოგმართა საქართველოს პარლამენტის წევრმა სადებუტატო კითხვით, რომელზეც ჩვენ ვალდებული ვიყავით, რომ გაგვეცა პასუხი. აქ იყო რამოდენიმე შეკითხვა და მათ შორის ერთი შეკითხვა შეეხებოდა დიახ საკვებ პროდუქტებსაც. დიახ მან თავიდან შემოსვლისას, როდესაც მიიღო საბანკო ბარათი და ეს ძალიან სწრაფად მოხდა, სულ რაღაც ორ დღეში შემოსახლებიდან თავიდან შეიძინა გარკვეული პროდუქტები, შემდგომში როგორც იცით, მან განაცხადა უარი, თითქოს ანუ ამ საკვები პროდუქტების მიღებაზე და გავიდა გარკვეული პერიოდი და ის დათანხმდა და საკუთარი სურვილით მიიღო გარკვეული ფაფები სხვადასხვა სახის და ნატურალური წვენები. ასევე ის აგრძელებს იმ მედიკამენტების მიღებას, რომელიც გამოუწერეს ექიმებს. კიდევ ერთი ტყუილი გამოაშკარავდა, ალბათ იშვიათად თუ გახსენდებათ, ფეიკში მშილობა და ესეც სხვა ტყუილების მთავარი შემკვეთის შესრულებით. ნახეთ ამის შესახებ ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა მამუკა მდინარაძემ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის შიმშილობასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში დაწერა. ამასთან, როგორც მდინარაძე აღნიშნავს, ფეიკში მშილობა მოსალოდნელი იყო და გასაკვირი არ არის. რამდენიმე დღის წინ ვთქვი, 51 დღეს ველოდები, როდესაც სააკაშვილი ისევ ჯანმრთელად იქნება და საცილო მდგომარეობაში აღმოჩნდება მეთქი. ეს ნათქვამიც გააყალბეს. სიკვდილს ელოდებიანო, მათი გონება სხვანაირად ვეღარ მუშაობს. 51 არა, მაგრამ 37 დღეს გაირკვა, რომ შიმშილობაც კი მორიგი დადგმული ფეიკია, წერს უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერი. და გვერდება უმრავლესობის წევრი ირაკლი ჩიქოვანი, რომელთანაც განვაგრძობთ საუბარს. ბატონო ირაკლი, საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. ბატონო ირაკლი, სუსში ბრიფინგზე დღეს ითქვა, ალბათ მოусმინეთ, რომ ოპოზიცია გეგმავს სახელმწიფო დაწესებულებების ბლოკირებას, ერთ-ერთი ოპოზიციური ლიდერის ლიკვიდაციასა და ხელისუფლების დამხობას. აი რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და მოლოდინით საინტერესოა, ამ წუთებში იმართება რუსთავის ციხესთან აქცია. როგორ ფიქრობთ, შეეცდება ოპოზიცია დღევანდელ აქციაზე ვითარების ესკალაციას? თქმა უნდა, მე ინფორმაცია მაქვს იგივე, რაც თქვენ გაქვთ ამ ხელმძღვანელობის განცხადებით, რომელიც სუსში იქნა გაკეთებული, თუმცა ამავდროულად მაქვს რეალურად ის გამოცდილება და ეს გამოცდილება დაუგროვდა ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოს. გამოცდილება გვიჩვენებს შემდეგს, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ შესწევს ძალა დემოკრატიულ არჩევნებში, პირდაპირ არჩევნებში რაიმე ფორმით მიაღწიოს რაიმე წარმართებას და ისინი ყოველთვის უბრუნდებიან ნაცად ხერხს და მეთოდს და ცდილობენ შექმნან დესტრუქცია და ცდილობენ შექმნან გარკვეული იმიტაცია იმისა, რომ საზოგადოებაში და მთლიანად ქვეყანაში არსებობს არეულობა და დაძაბულობა. ამ ყველაფრისთვის ისინი გამოიყენებენ ნებენ რა თქმა უნდა ყველა მეთოდებს, ხერხებს, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ხედავთ იმას, რომ მთელი დღეების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის ლიდერები და მათთან ასოცირებული ტელევიზიები პირდაპირ მიმართავენ ბულინგს, დაშინებას და მუქარას ნებისმიერი იმ ადამიანის მიმართ და ხაზგაუსვამ იმას, რომ ნებისმიერი იმ ადამიანის მიმართ და არა მხოლოდ პოლიტიკოსების და ოპონენტების მიმართ, არამედ ნებისმიერი ჩვენი საზოგადოების წარმომადგენლის მიმართ, რომელიც არ იზიარებს მათ მოსაზრებებს, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად, ბოლო ორ არჩევნებში მათ თუმცა საზოგადოებამ და ჩვენმა გასაგებია, ბატონო ირაკლი, თუმცა არჩევნებს დღეს უკვე აღარ ახსენებენ და ითხოვენ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას. ავლებენ ასევე პარალელებსაც 2003 წლის რევოლუციასთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად ადეკვატურია ესეთი შეფასება და რეალურად საერთოდ სხვა მოცემულობაა ხომ დღეს, დამეთანხმებით ალბათ. რასთან გვაქვს საქმე, როგორ ფიქრობთ?
არ კიდევ ერთხელ მეორებ, ეს არის მათი უსესური მცდელობა, რომ საზოგადოებაში შექმნან დაძაბულობა. ამ ქვეყანაში რევოლუციების დრო დასრულებულია და დამთავრებულია. ამ ქვეყანაში თუ ვინმეს რამეს უნდა მიაღწიოს, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ევოლუციის გზით და ამას ჩვენ ნამბიჯნაბით ვცდილობთ გავაკეთოთ და განვახორციელოთ ბოლო რამდენიმე 10 წლის განმავლობაში და შესაბამისად ამას უპირისპირდებიან ისინი ყველაფერს. მესინი უპირისპირდებიან აბსოლუტურად ყველა ვითარებას, ყველა გარემოებას, გარდა იმისა, როდესაც თვითონ არიან ხელისუფლებაში და ძალადობით უსწორდებიან საკუთარ მოქალაქეებს. მაგრამ მოლოდინი არის ძალიან მარტივი ჩემი თვალსაზრისით. მოლოდინი არის, რომ გარკვეული იქნება გარკვეული მცდელობები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ სამართალდამცავები ამას გასცემენ ადეკვატურ პასუხს და თქვენ იმ განცხადებაშიც, რომელიც სულში გავცელდა, ნახეთ, რომ იქ არ იქნება საუბარი მხოლოდ და მხოლოდ რეაგირებაზე და რეაქციულ ქმედებებზე, არამედ დანასაულის პრევენციის მიზნით იქნება გარკვეული ღონისძიებები გატარებული და ეს ადრეს დავინახეთ და მე დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ჩვენ დაუბრუნდებით შვიდ ნორმალურ რეჟიმს, რომელშიც დამნაშავეები იქნებიან ციხეში და ისინი გააგრძელებენ საკუთარი ვადის მოხტას ციხეში და ჩვენ კიდევ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ვიმუშაოთ თანმიმდევრულად იმისათვის, რომ შვიდობიანად ნაბიჯ-ნაბიჯ ეს ქვეყანა განმავითარდეს. გასაგებია, ბატონო ირაკლი, ციხეშია მიხელ სააკაშვილი უკაცრავად, აი ჩაგეკითხები, ის პანდემია და შემდგომ ეკონომიკური გამოწვევები. ბატონო ირაკლი, გასაგებია, ციხეშია ახლა მიხელ სააკაშვილი, თუმცა მისი თანამოაზრეები, მხარდამჭერები მას პოლიტპატიმარს უწოდებენ. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი თვლით რომ თქვენ ამბობთ რომ დამნაშავეები დაიშვებიან, დამნაშავეა სააკაშვილი, ხო? როგორ ჩანს მას რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეში აქვს ბრალი წაყენებული, თუმცა ითხოვენ მის გათავისუფლებას. აი ეს როგორ უნდა გავიგოთ? სადამდე წავა ეს პროცესი? არა, მე ვთქვი, რომ დამნაშავეები გააგრძელებენ ციხეში პატიმრობის მოხდას, თქო, თუ ვინმე ახალ დანაშაულს ჩაიდენს, შესაბამისად. თუმცა ითხოვენ მის გათავისუფლებას და ამბობენ, რომ ის არის პოლიტპატიმარი. რაც შეეხება უშუალოდ პატიმარ სააკაშვილს, ამ ადამიანს რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეზე აქვს მისჯილი პატიმრობა. ამ პატიმრობის მოხდას ის გააგრძელებს. იცით, რომ ახალი სისხლის სამართლის საქმეა წამოწყებული, რომელიც გულისხმობს საზღვრის კვეთას უკანონოდ. შესაბამისად, აქ არანაირ პოლიტიკურ საფუძველზე და არანაირ პოლიტპატიმრობაზე საუბარი ზედმეტია. აქ უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ესენი ცდილობენ საკუთარი ლიდერის წინაშე გარკვეული ვალი მოიხადონ და დაანახონ, რომ მას არტოვებენ, მაგრამ რეალურად აქ შედეგი ვერ დადგება, იმიტომ რომ ეს ქვეყანა არის სამართლებრივი ქვეყანა, ეს ქვეყანა არის, რომელიც ეფუძნება კანონის უზენაესობას და თუ ვინმე დანაშაულია და მის მიმართ ძალაშია შესული სასამართლო გადაწყვეტილება, ის მოიხდის იმ სასჯელს, რომელიც მას აქვს მისჯილი. გასაგებია, ბატონო ირაკლი, აი სააკაშვილის შიმშილობის საკითხზე მინდა უფრო მეტი რომ ვისაუბროთ. მიხელ სარჯველაძემ დღეს განაცხადა, რომ პატიმარი სააკაშვილი იღებს საკვებს და მედიკამენტებს. რას ცდილობს ოპოზიცია, ნუ აი მინიმუმ სააკაშვილის ადვოკატები, რომელთაც რეალურად ყოველდღიურად აქვს შეხება ექსპრეზიდენტთან საპატიმროში. რატომ შეყავთ მათ მიზანმიმართულად საზოგადოება შეცდომაში? როგორ ფიქრობთ, რა არის მათი მიზანი და мотиваცია? მე მგონია, რომ ეს არის მორიგი უსუსური მცდელობა, რაღაც თანაგრძნობის გზნობის გაჩენის, არ ვიცი. შედეგი რა შეიძლება იყოს, არ ვიცი. ხო, ყველა კარგად ხდება, რომ ეს ნამდვილად ვერ დაიმალება და გუშინ განცხადება გაკეთდა ოფიციალურად იუსტიციის მინისტრის მხრიდან, რომ ეს ადამიანი რეალურად არ შიმშილობს, ის იღებს იმ საკვებს, რომელიც მისთვის არის საჭირო და იღებს იმ სამედიცინო დახმარებას, რომელიც მას სჭირდება. უბრალოდ სხვაობა ის არის, რომ სააკაშვილი გარეთ აღარ არის, თორე ის ჩვეულებრივად აგზელებს საკვებს ის მიღებასაც, შეიძლება იმდენს არა რომ რამდენიც აქამდე, მაგრამ არ ვიცი მისი დიეტური იმებიდან, მოთხოვნილებებიდან გამომდინარე, მაგრამ ფაქტი შეება ფაქტად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიზანს მე ვერ აღიხსნე და ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ რეალურად რას შეიძლება ნაციონალურმა მოძრაობამ მიაღწიოს ამ ქვეყანაში და მით უმეტეს მიხელ სააკაშვილმა, იმიტომ რომ საზოგადოებამ მათ რამდენჯერმე უთხრა უარი. თუმცა ხერხს და საშუალებას დავახასიათებ და აღწერ ისე, როგორც ეს არის რეალურად დავინახეთ. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ესენი ცდილობდნენ დემოკრატიულ მიზნებს ამოფარებულები საზოგადოება მოეტყუებინათ, შეცდომაში შეეყვანათ, წარმოეჩინათ თავიანთი ბრალებში ეგრეთ წოდებული მიღწევები, რაღაც გრანდიოზულ მიღწევებად, რეალურად აშენებდნენ ერთ კაცზე მორგებულ სახელმწიფოს და მეორე მხრივ ეს შიმშილობაც არის მოჩვენებითი შიმშილობა და მორიგჯერზე ცდილობენ საზოგადოება სიცრუეზე დაქნა. აი მოჩვენებითი ვახსენეთ, მოჩვენებითი შიმშილობა ვამბობთ. როგორ ფიქრობთ,
იყენებენ სააკაშვილის შიმშილობას მისი თანაგუნდელები მუხტის ასაცევად. სხვა რისთვის არიან მიზანი რა? თამას რო ისინი იყენებენ. დღეს პოლიტიკური დღის წესრიგი მათ არ გააჩნიათ. არანაირი პოლიტიკური დღის წესრიგი არ გააჩნიათ. პოლიტიკური ძალას, რომელსაც არ შეუძლია შესთავაზოს რეალური ალტერნატივა და პოლიტიკური ძალას, რომელსაც არ შეუძლია რეალურად დაანახოს საზოგადოებას, რომ რაღაცის კეთება უკეთ შეუძლია, ისინი ცდილობენ გამოგონილი მიზეზების გამო საზოგადოებაში გარკვეული მხარდაჭერის გენერირებას, მაგრამ ესეც ვერ ხდება, ყველა კარგად ხდება. ამ საზოგადოებაში არ არის, ბატონო ირაკლი, ახლა მაყურებელი ხედავს. დავასრულოთ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად მესმის თქვენი ხმა და უნდა დავასრულო ისე წინადადებას მე არ გავიგე. და ამ საზოგადოებაში არაერთხელ არჩევნების გზით ნაციონალურ მოძრაობას უთხრეს უარი. მეორეს ხრივ, ისიც ყველამ კარგად დაინახა, რომ ყოველჯერ და ყველა არჩევნების მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა რაღაცა მცირე დარღვევები, არსებობდა გარკვეული გადახვევები, რაზეც შესაბამისად პრესიერი რეაგირება მოხდა 2020 წელს და ჩვენ გავატარეთ საარჩევნო რეფორმა. ამ საზოგადოებაში არ არის უსამართლობის შეგრძნება და არ არის უსამართლობის განწყობა, რომ ვინმე მოატყუა. შედეგი დადგა ერთ არჩევნებშიც და მეორე არჩევნებშიც და ქართულ ოცნებას აქვს სრული ლეგიტიმაცია ქვეყნის მართვის შემდეგი სამი წლის განმავლობაში. და ამიტომ ჩვენ უნდა გადავერთეთ პოზიტიურ დღის წესრიგზე, ჩვენ უნდა გადავერთეთ იმ საჭიროებებზე, რომელიც ჩვენ მოსახლეობას გააჩნია. გასაგებია ბატონო ირაკლი, და მინდოდა მეკითხა, აი თუ ფიქრობთ, რომ აუცილებელია ვითარების დეესკალაციის მიზნით შესაბამის მოუწყებამ, რომ საჯარო გახადოს, აი შიმშილობასთან დაკავშირებული სპეკულაციები რომ დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ გახადოს საჯარო ის მტკიცებულებები, რომელიც მას აქვს ხელთ, თუ არის ეს შესაძლებელი თქვენ ართვლით, რომ ეს არის აუცილებელი? მე ვერ გეტყვით ამ მტკიცებულებების არსებობა არარსებობასთან დაკავშირებით, თუმცა ჩემთვის მე გეტყვით პირდაპირ, რომ ჩემთვის დამაჯერებელია ის განცხადება და ის პოზიცია, რომელიც დააფიქსირა იუსტიციის მინისტრმა ბატონმა ბრეგაძემ, მას შემდეგ რაც ჩემმა კოლეგამ სადეპუტატო შეკითხვით მიმართა. მე პირდაპირ გეტყვით, მე სიმართლე გითხრათ, არც თავიდან მჯეროდა მიხეილ სააკაშვილის რეალური შიმშილობის, არც ახლა მჯერა და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობაში ზუსტად ანალოგიური განწყობაა. გასაგებია ბატონო ირაკლი, აი ახლა კადრში მაყურებელი ხედავს, რომ რეალურად ხალხი არ არის აქციაზე, რომელსაც აანონსებდა ნაციონალური მოძრაობა მთელი კვირების განმავლობაში. მათ ეს ყველაფერი იციან, მაგრამ მაინც განაგრძობენ, ასე ვთქვათ, მუხტის აწევას. სადამდე შეიძლება მივიდეს ეს პროცესი, როგორ ფიქრობთ? ვერ დაგეთანხმებით, რომ ისინი განაგრძობენ რაიმე ფორმით მუხტის აწევას. რა მუხტის აწევას, რაზე ვსაუბრობ ჩვენ რეალურად? ცდილობენ ყოველ შემთხვევაში, ბატონო ირაკლი, ცდილობენ, მაგრამ შედეგი გასაგები ახლა ხედავთ. ეს არის შეუძლებელი, ისინი ქნიან იმიტაციას და პარალელურ რეალობაში ცხოვრობენ თავის. მე ვერ ხედავ აქციას კადრებში, მაგრამ გეტყვით იმას, რომ საზოგადოება კარგად ხედავს იმას, რომ ამ პერიოდებში, როდესაც ჩვენ მქონდა მაღალი პოლარიზაციის პირობებში ჩატარებული არჩევნები, ეხლა გვჭირდება, რა თქმა უნდა, დეესკალაცია, რა თქმა უნდა, გვჭირდება დეპოლარიზაცია და რა თქმა უნდა, გვჭირდება მშვიდობიანი მუშაობა იმისთვის, რომ პოზიტიური შედეგები დავდოთ ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის. რაც შეეხება დაანონსებულ აქციებს, ერთი ხაზი მინდა გავსვა იმას და როგორ დაიწყო ეს ამ აქციის დაანონსება და როგორ გაგრძელდა. პოლიტიკურ ძალას, რომელსაც საკუთარ კალენდარში აქვს ისეთი დღე, როგორც 7 ნოემბერია. მათ ამ 7 ნოემბერია მათ ვერ შეიძლება და არ შეიძლება ქონდეთ ჩვენი საზოგადოების წინაშე მაღალი მიზნები. იმიტომ რომ მათ რეალურად ეს დღე იყო განსახიერება იმ რეალობისა და იმ სახისა, რასაც ისინი წარმოადგენენ და წარმოადგენდნენ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. უბრალოსობის წევრი ირაკლი ჩიქოვანი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს. და 2007 წლის 7 ნოემბერს გავითარებული მძიმე მოვლენებიდან 14 წელი სრულდება. ამ თარიღთან დაკავშირებით ხვალ რუსთაველის გამზირზე 17 საათიდან აქცია გამართება. პარლამენტის შენობის წინ ის ადამიანები შეიკრიბებიან, რომლებმაც წლების წინ რეჟიმთან ბრძოლა საკუთარ თავზე გამოსცადეს. 2007 წლის 7 ნოემბერს პოლიციამ რუსთაველის გამზირზე შეკრებილი მშვიდობიანი დემონსტრანტები ცრომსადენი აირის, ხელკეტების, რეზინის ტყვიების, აკუსტიკური თოფებისა და წყლის ჭავლის გამოყენებით დაშალა სპეცრაზმაკი. პარალელურად ტელეკომპანია იმედის სტუდიები დაარბია, შედეგად ტელეკომპანია მაუწყებლობა შეწყვიტა. ამის შემდეგ კი ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა. ადამიანები ვერ გძნობენ
ქართველი ხალხი ისეთი თან ისეთ თანაუგრძნობს თან ისეთ ადამიანებს, რომლებიც მართლა განიცდიან თავიანთ საქციელს, მათ რა განიცდიან იმას თუ როგორ იცხოვრეს, რო არ არსებობს, ადრე იქნება თუ გვიან იქნება ეს, რომ დაინახონ კიდე სხვანაირად შეხედავენ და შეიძლება სხვა გადაწყვეტილებები მიიღონ. მარა პირიქით ცეცხლზე ნავსაც ხავენ, პირიქით ვერ ხედავენ ვერაფერს და პირიქით აქეთ გვემუქრებიან კიდე. შვიჩი აპირებს არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც ვიცი უცნობი, რომელსაც აბსოლუტურად ვეთანხმები, ჩემი თანამებრძოლია და მას დიდი წვლილი მიუძღვის ნაციონალური ბოროტების რეჟიმის წინააღმდეგ და ამიტომ მე აუცილებლად იქ ვიქნები, ვერასდროს ვეღარ დაბრუნდებიან ხელისუფლებაში და სწორედ ამიტომ ვიკრიბებით და დავანახებთ მათ, რომ ერთხელ უკვე დავანახეთ, რომ მთელი საქართველო ერთად არის და ეგენი არიან რაღაცა სექტა, ჯგუფი რაღაც გარკვეული რაოდენობის, რომლებსაც არანაირი ძალა არ გააჩნიათ, რომ რაიმე შეცვალონ. იქ ვიყავი მაშინ 7 ნოემბერს, ჩემ ოჯახთან ერთად ვიყავი, ჩემ ძალთან, მეუღლესთან და მამაჩემთან ერთად ვიყავი 7 ნოემბერს. სამებაში ავედით ბოლოს და სამებაში შევაფარეთ თავი. პესკებზე დაწყები, ნუ დაიწყო რუსთაველის გამზირიდან, მერე პესკები, მერე ზემო თავლაბარი, ნუ საშინელება, ნუ რაც ხდებოდა თქვენ კარგად გასვით. ეს იყო თავისუფლების ჩაკულა, არ უნდა თავისუფალი სიტყვა და მერე იმედით დააგვირგვინეს ბოლოს. ჩემთვის ეგ არის მთავარი, რომ სიტყვის თავისუფლება იყოს და არა მარტო სიტყვის თავისუფლება, ადამიანის თავისუფლება იყოს მთლიანად. ახიდან გამოდინარ და ხალხს გავახსენოთ კიდევ ერთხელ, ვისთან ქონდა ჩვენ საქმე. რა გაუკეთეს ხალხს და საქართველოს საიტი მიყავდოთ საერთოდ. ჩვენი ორგანიზაცია უერთდება 7 ნოემბრის საპროტესტო აქციას და კიდევ ერთხელ შევახსენებთ როგორც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, ისე იმ პოლიტიკურ ძალას, რომელმაც ეს საშინელი დარბევა მოაწყო 14 წლის წინ, რომ ეს აღარასოდეს აღარ უნდა განმეორდეს, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რეჟიმი, რომელმაც ეს სასტიკი დანაშაული ჩაიდინა. ამ წლებში ხმაურია სალხინოს მამათა მონასტერთან, სადაც განკვეთილი ბერები და მრევლის ნაწილია შეკრებილი. სასულიერო პირები სიტყვიერად უპირისპირდებიან სამართალდამცველებს და მონასტრის ტერიტორიაზე შესვლას ითხოვენ. ისინი პოლიციას წერილით მიმართავენ და აცხადებენ, რომ მრევლს მონასტერში შესვლა და ლოცვა ნებისმიერ დროს უნდა შეეძლოს. სამართალდამცველები აქციის მონაწილეებს სიმშვიდისკენ მოუწოდებენ. გვერდდება თეონა კვარაცხელია პირდაპირ ეთერში. თეონა, რა ვითარება ადგილს ეგისმით? ამ წოთებისთვის შეიძლება ითქვას, რომ არის სიმშვიდე მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა აქ რამოდენიმეჯერ დაიძაბა ვითარება. მონასტრის მთავარ შესასვლელთან შეკრებილი არიან განკვეთილი ბერები, მრევლის ნაწილი და სწორედ ისინი მოითხოვენ მონასტრის ტერიტორიაზე შესვლას. ისინი აცხადებენ, რომ მათ ნებისმიერ დროს უნდა შეეძლოთ მონასტერში შესვლა მშვიდობიანად და მოლოცვა. მათ წერილობითი განცხადებით მიმართეს პოლიციას და პოლიცია მათ პასუხად განუმარტა, რომ წერილობით განცხადებით უპასუხებდნენ. სწორედ ამან გამოიწვია გაღიზიანება შეკრებილებს შორის და იყო ხმაური, სიტყვერი დაპირისპირება და ფიზიკური შეხლა შემოხლა. გემე გეტყვით, რომ მეორე დღეა, რაც მონასტრის მიმდებარე ტერიტორია არის ჩაკეტილი მთავარი შესასვლელი. აქ სამართალდამცველები იცავენ პერიმეტრს. ამ წუთებისთვის არიან ადგილზე რჩებიან უკვე აქციის მონაწილეები და განკვეთილი ბერები. არავინ არ არქმევს საზოგადოებრივ წესებს. თქვენ უნდა მოგცეთ უფლება ჩვენ მშვიდობიანად შევიდეთ ეკლესიაში. წესდგას ეს ბიჭები, რომ აქ გასაფრთხოება იყოს მაქსიმალურად დაცული. რაც შეეხება თუ დავას აპირებთ, არის ინსტანციები, არის სხვა ადგილები, რომელიც მიმართეთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მეორე დღე არის დაძაბული ვითარებაა სალხინოში. აქ 15-მდე სასულიერო პირს, რომელსაც მეუფის გადაწყვეტილებით საეკლესიო ცხოვრებიდან სრულად განიკვეთდნენ, ვადა ჰქონდათ 4 ნოემბრამდე და სწორედ როცა მათ არ დატოვეს საკუთარი ნებით, ასე რომ ვთქვათ, კელიები, მათ გუშინ ძალის გამოყენებით დაატოვებინეს მონასტერი. ისინი აცხადებენ, რომ ისინი სალხინოს არ დატოვებენ და პერმანენტულ აქციებს აანონსებენ. ეს იყო პირდაპირ ჩართვა სალხინოდან. მადლობა, თეონა. და ახლა კი ვნახოთ, როგორია ქვეყანაში COVID-19 სტატისტიკა. უახლესი მონაცემების მიხედვით საქართველოში ვირუსის 5240 ახალი შემთხვევა გამოვინდა, გარდაიცვალა 68 პაციენტი. ეს რიცხვი პანდემიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. განკურნებულთა რიცხვი კი 2225 შეადგენს.
ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური ვითარება მძიმეა, სპეციალისტები მდგომარეობის გაუმჯობესებას ამ ეტაპზე ვერ პროგნოზირებენ. სამედიცინო სექტორში ვაქცინაციის დრამატულად შემცირებული ტემპის ფონზე ვირუსის კიდევ უფრო მძიმე ტალღას ელოდებიან და ამბობენ, რომ მომავალი ორი თვის განმავლობაში შესაძლებელი ინფიცირების დღიურმა მაჩვენებელმა 8000-ს კი გადააჭარბოს. Unda avicilot tavidan sigvdili. Es zalian mishnalovania da tu shiadarebt vaktsinirebul adamianshi sigvdilobis machvenebas da mere aravaktsinirebulshi me mgoni ar unda arsebobdes adamiani romelis am sakits da vaktsinatsiis sakits etris kvesh daaqenebs. Is rasats chven sheileba martlats საშინელებათა ფილმში ვუყურებთ და ზოგჯერ ძალიან შეგძრავს ხოლმე, ეხლა წარმოიდგინოს მინდა მაყურებელმა, რომ იგივე ხდება სტაციონარის კედლების მიღმა და ამიტომ ძალიან კარგად დაფიქრდეს მაშინ, როდესაც ის აკეთებს გადაწყვეტილებას ვაქცინაციის საკითხზე. Იმუნიზაციის საბჭო 12-დან 15 წლამდე ბავშვების ვაქცინაციაზე იმშელებს. საუბარია იმ მოზარდებზე, რომელთაც არანაირი ქრონიკული დაავადება არ აქვთ. სპეციალისტები ამბობენ, რომ ამასაკობრივი ჯგუფის იმუნიზაციის პროცესში ჩართვა მნიშვნელოვანია, რადგან ქვეყანაში დელტა შტამის ცირკულირების პერიოდში ბავშვები მაღალი საფრთხის წინაშე არიან. 12 და 15 წლამდე დღემდე ხორციელდება მხოლოდ მაღალი რისკის ჯგუფის ბავშვებში. ეს არის ბავშვები თანდაყოლილი პათოლოგიებით, ბავშვები ქრონიკული დაავადებებით. შემდეგი ეტაპი, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაციის ჩატარება ჯანმრთელობის სტატუსის მიუხედავად. სავარაუდოდ ვაქცინაციის საბჭო შემდეგ ცნობაზე იმჟელებს ამ საკითხზე და შესაძლებელია მიღებული იყოს დადებითი გადაწყვეტილება. ინფიცირების რისკი ამ ასაკში უფრო მეტია. ინფიცირების რისკი ჩვენ გულისხმობთ განსაკუთრებით დელტა შტამის გამოწვეულ ინფიცირებას, ვინაიდან კორონავირუსის ეს მუტაცია უფრო მეტად ვრცელდება ბავშვებში, უფრო მეტად საშიშია ორიგინალ ჩინურ ვარიანტთან შედარებით. პოლიციამ გორში ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებისა და ძალადობის ფაქტზე ორი პირი დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ მათ მიმდინარე წლის 5 ნოემბერს გორში ფინანსური დავის ნიადაგზე წარმოქმნილი ურთიერთშელაპარაკებისას ნაცნობს ბასრის საგნის გამოყენებით ხელზე ჭრილობები მიაყენეს. დაჭრილი მამაკაცი საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც შესაბამისი სამედიცინო დახმარება გაეწია. მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებისა და ძალადობის ფაქტებზე გამოძიება კი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 117 და 126 მუხლებით მიმდინარეობს. პოლიციამ თბილისსა და ქობულეთში უკანონო ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალა მოიღო. დაკავებულია ორი პირი. ერთი სამართალდამცველებმა თბილისში ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვისა და ტარების ბრალდები დააკავეს, რაც შეეხება მეორე პირს. ის სამართალდამცველებმა ქობულეთში აიყვანეს. ორივე ფაქტზე გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 216 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს, რაც 3-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Და ბოლოს წლის და 10 თვის დემეტრე დიასამიძე, რომელსაც ჩვენი დახმარება სჭირდება. დემეტრეს მუცლის ღრუში წყალი აქვს და ეს ეჭიროება ღვიძლის გადანერგვა. დახმარების მსურველებისთვის გახსნილია ორი ანგარიში, რომელსაც ეკრანზე ამ წუთებში ხედავთ. Და ქრონიკა 5 საათზე ამით დასრულებულია. დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსში და დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვებას, რომელიც ზუსტად 8 საათზე დაიწყება. ნახვამდის.